მაგელაშვილია ჩვენი სტუმარი, რომელიც უკვე სტუდიაშია. სახელმწიფოების ალბათ ძალიან დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. პირველ რიგში კითხავთ ის მონაცემები და რიცხვები, სადაც ძალიან მოკლედ გამეცნო მაყურებლისთვის, რაც მოვისმინეთ, რა დასკვნის გამოტანის შესაძლებლობას იძლევა სოფლის მეურნეობაში ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი და ყველაზე ძველი პროგრამის შესახებ. ფაქტია, 10 წელიწადში 6 მილიარდი ლარით და კრედიტ და პროგრამის დახმარებით სექტორი და გადასახადის გადამხდელების ფულიც არის დახარჯული 869 მილიონი ლარი. არ არის ცოტა, ხო? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. როგორც აღინიშნა, სოფლის მეურნეობის, ესე ვთქვათ, RDA-ის, ანუ სააგენტოს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროგრამა და ერთ-ერთი ყველაზე ძველი არის ნამდვილად შეღავათიანი აგროკრედიტი. საშუალოდ თუ დავაკვირდებით დანახარჯების დინამიკას ამ მიმართულებით, სახელმწიფო დანახარჯების დაახლოებით 60-65% სწორედ ამ პროგრამაზე მოდის და შემდეგ უკვე სხვა პროგრამების დაფინანსება ხდება. ის მონაცემები რაც იყო წარმოდგენილი, რა თქმა უნდა, რელევანტურია, თუმცა ეს არის მხოლოდ აღწერითი სტატისტიკა და არ იძლევა იმის საშუალებას, რომ შეფასდეს კონკრეტულად ამ პროექტის შედეგი, რამდენად მდგრადია შედეგი და სტატისტიკურად რამდენად მნიშვნელოვანია. მხოლოდ ეს ვთქვათ, აღწერითი სტატისტიკის დონეზე ამ ინფორმაციის მოწოდება ნამდვილად არ არის საკმარისი ამისთვის და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ან თავად სააგენტომ, ან თუნდაც უმჯობესი იქნება უფრო ობიექტური შედეგების და შეფასების მისაღებად, მესამე პირმა გააკეთოს მსგავსი შეფასება, რომ გავიგოთ, ქონდა თუ არა ნამდვილად სტატისტიკურად მნიშვნელოვანი გავლენა ამ პროექტს ისეთ ინდიკატორებზე, როგორიც არის მაგალითად მთლიანი შიდა პროდუქტი დარგში, ან თუნდაც ინვესტიციების მოზიდვა, ან თუნდაც დივერსიფიკაცია და ასე შემდეგ. ჩვენ ერთი წლის განმავლობაში ICT-ის კვლევით ინსტიტუტში ჩავატარეთ კვლევა, რომელიც ნადისახავდა იმის განსაზღვრას თუ რა გავლენა მოახდინა სახელმწიფო დაფინანსებამ სოფლის მეურნეობის ექსპორტზე და ასევე ექსპორტის დივერსიფიკაციაზე. ცხადია, რომ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო ის, რომ ჩვენ მხოლოდ ბოლო 10 წლის სტატისტიკა გვქონდა. სახელმწიფო პროექტები განსხვავებულია ბუნებით. ახლა მაგალითად დანერგე მომავლისთვის შეიძლება არ არის გასული იმდენი წელი და საკმარისი პერიოდი არ იყოს. თუნდაც იქ მრავალწლიანი კულტურების შემთხვევაში შეიძლება დაუშვათ, არ იყოს საკმარისი დრო გასული იმისთვის, რომ დიმსჯელოთ ყველა პროექტის შედეგზე. თუმცა 10 წლის მონაცემებით რაც დავასკვნით იყო ის, რომ რაიმე მნიშვნელოვანი გავლენა არ მოუხდენია სახელმწიფო დაფინანსებას, ესე ვთქვათ, ექსპორტის დივერსიფიკაციაზე. აქ საუბრობთ იმაზე, არა უბრალოდ კორელაციაზე. ეს ნიშნავს იმას, რომ არის სხვა ფაქტორები, ან თუნდაც სტატუს კვო, ანუ რომ არ არსებობს დაუშვათ დაფინანსება, ამ შემთხვევაში როგორ განვითარდებოდა სექტორი. შეიძლება იგივენაირად განვითარებულიყო, ხო? ანუ რაც უფრო გამართულ მეთოდებს ვიყენებთ აი ამ ზეგავლენის შეფასებისთვის, მით უფრო უკეთესად ხედავთ იმას, როგორ განვითარდებოდა დაუშვათ სექტორი, ეს დაფინანსება რომ არ ყოფილიყო და რა არის კონკრეტულად დაფინანსების წვლილი. იმიტომ რომ ბევრი ფაქტორი არსებობს, რომელიც გავლენას ახდენს მაგალითად მთლიანი შიდა პროდუქტზე, გავლენას ახდენს ინვესტიციაზე, დივერსიფიკაციაზე. ეს არ არის მხოლოდ სახელმწიფო დაფინანსება. სხვადასხვა სტატისტიკური მეთოდების გამოყენების საშუალებით ჩვენ შეგვიძლია შევაფასოთ კონკრეტულად ეს დაფინანსება რა გავლენად ახდენს თუ არა ნამდვილად მნიშვნელოვან გავლენას. ასევე მინდა დავამატო ის, რომ რა თქმა უნდა, ბევრი სხვადასხვა ფაქტორია და ალბათ მოლოდინი იმისა, რომ მხოლოდ სახელმწიფო დაფინანსები ჩვენ შეგვიძლია მივაღწიოთ სასრულ შედეგებს, ამის მოლოდინი არავის არ გვაქვს. უბრალოდ მნიშვნელოვანია ის, რომ დარგში დახარჯული თანხა იყოს ათვისებული ეფექტიანად. აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანია მინიმუმამდე დავიყვანოთ ისეთი პროგრამები, რაც დაუშვათ ორიენტირებულია უბრალოდ მოკლევადიან, დაუშვათ სუბსიდიებზე და მოკლევადიან შედეგებზე, ან ისეთი შედარებით დაბალი ხარისხის პროდუქციის წარმოებაზე, როდესაც ჩვენ საუბრობთ არასტანდარტული მანდარინის დაფინანსებაზე, არასტანდარტული ვაშლის დაფინანსებაზე. ანუ რა სტიმულს აძლევს წარმოებელს მსგავსი დაფინანსება? ანუ ეს არის სტანდარტული, ესე ვთქვათ, მიდგომა, ყველაზე მარტივი გზა, როგორ შეიძლება უცხოეული პოლიტიკურად. დიახ, ხშირად არის ხოლმე, რომ სწორედ პოლიტიკური მიზნებისთვის შეირჩევა ხოლმე.
холме, ан гартуули социалური მიზნების მისაღწევად შეირჩევა холме ესეთი პირდაპირი субсидия, რომელსაც შემდგომში უბრალოდ დარგისთვის არ მოაქვს არანაირი შედეგი. Და გვაქვს სიტუაცია, როდესაც იხარჯება გარკვეული თანხა და მას არ აქვს ისეთი შედეგი, როგორც შეიძლება ყოფილიყო. ერთი არის ის, რა შედეგს გვინდა მივაღწიოთ, ჩვენ არ გვაქვს რაღაც ესეთი მიზნობრივი მაჩვენებელი, მე რამდენადაც ვიცი. თუმცა რაღაც სტრატეგიაში აქვთ გაწერილი რამდენადაც ვიცი 20-30-ში, რომ მაგალითად 2030 წლისთვის ამდენი უნდა იყოს აგროსექტორში ჩვენი ექსპორტი და ასე შემდეგ, მაგრამ აი რამდენად მივდივართ და აი ეს პროგრამები რამდენად უწყობს ხელს? კი, ამ შეფასება ალბათ გზადაგზა უნდა ხდებოდეს. უნდა ხდებოდეს ნამდვილად, უნდა ხდებოდეს და სწორედ ეს იყო ჩვენი ერთ-ერთი მიზანი, როდესაც ერთი წლის წინ გავაკეთეთ მსგავსი კვლევა, შეიძლება ამის უფრო რეგულარულად ჩატარება, რა თქმა უნდა, თუ იქნება მეორე მხარის ინტერესი, ალბათ ამისთვის ისიც არის. იყო გამოხმაურება მაშინ, რომ აი დაგვეხმარეთ სწორად გავზომოთ ეფექტიანობა. ეს ჩვენი ცემები აქვს სამინისტროს, ხო, ბუნებრივია. დიახ, ჩვენ ამ შემთხვევაში გამოვიყენეთ საქსტატის მონაცემები, იმიტომ რომ ამ შეფასებაში ძირითადად მაკროეკონომიკური ინდიკატორები გამოვიყენეთ, რომელიც არის ხელმისაწვდომი და ასე ვთქვათ, არ გჭირდება ინფორმაციის გამოთხოვა, თუმცა როდესაც სახელმწიფო ხარჯებზე ვსაუბრობდით, იქ ნამდვილად დაგვჭირდა მონაცემები და ამ შემთხვევაში ძალიან ისეთი ნაყოფიერი თანამშრომლობა გამოგვივიდა სხვადასხვა სააგენტოსთან, მოგვაწოდეს ეს ინფორმაცია. უბრალოდ კარგი იქნება, რომ მსგავსი შეფასებები არ იყოს აღქმული მხოლოდ როგორც კრიტიკა და მნიშვნელოვანია ალბათ ხაზი გავუსვათ იმას, რომ ისინი უნდა იყოს გამოყენებული იმისთვის, რომ დაიგეგმოს შემდგომში პროგრამები, რომელიც იქნება მდგრადი და ეფექტიანი გრძელვადიან პერიოდში. ცხადია, ზოგჯერ არის ხოლმე საჭირო ეს რაღაც პირდაპირი ინვესტიცი, პირდაპირი субсиდიების გამოყენება, თუ არის რაღაცა ეკონომიკური შოკი დაუშვათ, შეიძლება ეს იყოს პანდემია, შეიძლება იყოს. თუმცა მიჩვევა ის субсиდია. რა თქმა უნდა, ფაქტია, იგივე მახსოვს ფილის პროგრამა, მაშინ 2 წლის წინ თუ არ ვცდები, როდესაც დაიწყო ჩაგწერეთ, ეს ხო 1 წლიანი პროგრამა. მერე აღმოჩნდა, რომ წელსაც გრძელდება ეს პროგრამა, იმიტომ რომ როგორც სამინისტრო ამბობს, სექტორმა დაანახა, რომ ეს იყო ეფექტიანი და სჭირდება ფერმერებს გაძლიერებისთვის და ეს არ არის რაღაცა უფრო კარგი субсиდია არის. მოკლედ ასე იფუთება, მაგრამ რისკი იმისა, რომ თხილი, რომელსაც არ გავს ვაშლს, არ გავს არასტანდარტულ მანდარის, შეეჩვიოს აი ამ субсиდიის ნემს არის. რისკი არის, რა თქმა უნდა, დიდი. გარდა ამისა, ის არგუმენტი, რომ ზოგი სექტორი ფინანსდება და რატომ არ ფინანსდება დაუშვათ სხვა დარგის ფერმერები, ესეც ვალიდური არგუმენტია. როდესაც ესე შერჩევითად რაღაცა არგუმენტებზე დაგტნობით ხდება ხოლმე კონკრეტული სასოფლო-სამეურნეო კულტურების დაფინანსება და სუბსიდირება, ეს ყოველთვის იწვევს შემდეგ არასამართლიანი კონკურენციის, თქვათ, შედეგად ვიღეთ არასამართლიან კონკურენციას დარგებს შორის. ამან შეიძლება ასევე გამოიწვიოს კლასიკური შედეგი, ამის არის რესურსების არაეფექტიანი გადანაწილება, როდესაც დაუშვათ ის ადამიანები, ვინც ფიქრობენ ინვესტიციას დარგში, მათ გადაწყვეტილებაზე მოქმედებს ის, სად არის დაუშვათ субсиდია და წყვეტენ არა იქიდან გამომდინარე, თუ რა არის დაუშვათ ეფექტიანი, მომგებიანი, არამედ რაღაცა ზეგავლენის ქვეშაც ექცევიან. გარდა ამისა, უსამართლობის გრძნობასაც რა თქმა უნდა წარმოშობს. შეღავათიანი აგროკრედიტის პროგრამას რო დაუბრუნდეთ, რადგან ყველაზე მსხვილია და ამ პროგრამის ირგვლივ მინდა დღეს გავშალოთ ჩვენი საუბარი. თქვენ ცახსენეთ და მეც მაინტერესებდა თუნდაც იმისთვის, რომ ეგრეთ წოდებული როლ მოდელი იყოს ბენეფიციარები, რომ აი ამ კომპანიამ, რადგან გამოიყენა ჩვენი პროგრამა, აიღო 9 მილიონ ლარზე მეტი სესხი, შეძლო SSS. მესმის, რომ გარკვეული ინფორმაცია არის ხოლმე კომერციული საიდუმლოება, მაგრამ რატომ არ შეიძლება, რომ ეს იყოს რაღაც საჩვენებელი კომპანია, საჩვენებელი ფერმა, რომ სხვებსაც გაუჩნდეთ, თუნდაც მათთვის იყოს მისაბაძი მაგალითი, რომ ამ პროგრამის სწორად გამოყენების, სწორი ბიზნეს მოდელის შემთხვევაში, შენ შეიძლება უკეთესი და ეფექტიანი გახდე უფრო. აი, როდესაც გადასახადების, გადამხდელების ფული ხარჯება, სწორია ეს, რომ რაღაც
ჩემი აზრით უპირველეს ყოვლისა, ანუ გამჭვირვალობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ბევრი კითხვის ნიშანი არის. დიახ, იმიტომ რომ ეს არის ნდობის საკითხიც, ანუ როდესაც არ არის გამჭვირვალე წარმოქმნილი ინფორმაცია, უფრო რა თქმა უნდა პერსონალური მონაცემების დაცვის ფარგლებში, ანუ სასურველია რომ მაქსიმალურად გამჭვირვალეთ იყოს წარმოქმნილი ეს ინფორმაცია, ნამდვილად ეგრეთ წოდებული case study-ები, ანუ იყოს დაუშვათ წარმოჩენილი, გასაგებია რომ ესე ერთ-ერთში კოპირება დაუშვათ ვერ მოხდება მოდელის და კონტექსტი არის განსხვავებული ყველა ფერმერს, თუმცა იმავე რეგიონის დაახლოებით იმავე მასშტაბის ფერმერული მეურნეობებისთვის ნამდვილად წამახალისებელი იქნება წარმატებული მაგალითები, თუ ეს წარმატებული მაგალითები არსებობს და თუ ისინი არსებობს, მაშინ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს პერსონალური მონაცემების დაცვის ფორმატში, რატომ არ შეიძლება, ანუ რა თქმა უნდა, უნდა შეიძლებოდეს მათი წარმოჩენა. და ასე მინდა კითხოთ, 10 წლის არის შეღავათენი აგროკრედიტის პროგრამა და დღეს რომ გაჩერდეს, შემდეგი 5 წელი კიდევ დაახლოებით 9 მილიარდი ლარის უკვე აღებული წესრიგის თანადაფინანსება მოუწევს სახელმწიფო ბიუჯეტს. აი, რა უნდა იყოს სამინისტროსთვის ის სამიზნე ნიშნული, ან უნდა გქონდეთ თუ არა რაღაცა კონკრეტული მაჩვენებელი, რომლის შემდეგაც იტყვიან, რომ აი ამ პროგრამამ თავი ამოწურა, მიზანი იყო ეს, მიაღწია და გავჩერდით. ალბათ იქიდან, ანუ უნდა გაანალიზდეს თვითონ, დიახ, უნდა გაანალიზდეს ბენეფიციარების პორტფელი და თუ დაუშვათ ამ სესკს იღებს ისეთი ბენეფიციარი, რომელსაც რეალურად არ სჭირდება სახელმწიფოს მხარდაჭერა და ჩვენ უკვე ესე ამოვწურეთ, ესე ვთქვათ, ისეთი საწარმოები, რომლებიც საჭიროებენ სახელმწიფო მხარდაჭერას, ანუ ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა სასურველია, რომ სახელმწიფო ნელ-ნელა გამოვიდეს ესეთი პროექტებიდან, იმიტომ რომ ასეთი პროექტის მიზანი არ უნდა იყოს ისეთი საწარმოების მხარდაჭერა, რომელთაც თავად შეუძლიათ თავისი ესე იგი საჭიროებების დაფინანსება და უბრალოდ სახელმწიფო დაფინანსებით ამცირებენ თავის ხარჯებს და დაუშვებს სიაკეთებენ დანაზოგებს, რომ 9 მილიონზე და მეტ სესხს ისეთი შედარებით სუსტი კომპანია ვერ აიღებს, ხო? ძირითადად იღებენ ისედაც განვითარებულები, რომელთაც შეიძლება არც უჭირდეთ დამოუკიდებლადაც აკრედიტო ხაზის მოძიება. დიახ, და ამიტომაც აი ზუსტად ამ პორტფელის, ესე ვთქვათ, გაანალიზებით და ალბათ კომერციული ბანკებით თავად აფასებენ გარკვეულ რისკებს და ეხლა საბოლოოდ კარგი რგოლია, რომ ბანკებიც კი ამ პროექტის ერთ-ერთი დადებითი მხარე და ალბათ ძლიერი მხარე არის ის, რომ ამ შემთხვევაში მეტნაკლებად რისკების მინიმიზაცია ხდება, იმიტომ რომ კომერციული ბანკი ისე არ გასცემს სესკს, თუ არ არის ესე ვთქვა, რა თქმა უნდა, სახელმწიფო რომ ფარავს სესკს, ეს არის მნიშვნელოვანი ფაქტორი, თუმცა თუ ეს ესეთი კომპანია, რომელსაც ნამდვილად ძალიან მაღალი რისკები აქვს, ამ შემთხვევაში ბანკიც არ გასცემს სესკს. ამიტომ თვითონ ეს ფორმატი არის ნამდვილად მისაღები და ერთ-ერთი ყველაზე ეფექტიანი, იმიტომ რომ სახელმწიფო არ არის ის რგული, რომელსაც შეუძლია ესე კერძო პირივით განსაზღვროს რისკები და სარგებელი, თუმცა აი ეს არის მნიშვნელოვანი, რომ სახელმწიფო ბიუჯეტიდან არ ფინანსდებოდეს ისეთი კომპანიების საქმიანობა, რომლებიც არ საჭიროებენ ობიექტურად, არ საჭიროებენ დახმარებას. ეს რა ეთყობა ამ პროგრამას? იღებენ ისინი, ვინც არ საჭიროებენ და ისედაც შეძლებენ. აი ეს ჩემთვის როგორც მკვლევარისთვის და ეკონომისტისთვის რთულია ამის ესე ცალსახად თქმა, იმიტომ რომ რა მონაცემები გჭირდებათ, რომ გარკვეულწილად ნამდვილად ერთ-ერთი ინდიკატორი მნიშვნელოვანი არის სიდიდე ისეთი კომპანიებისა, ალბათ დარგები, რომელი დარგებია, რომელი რეგიონებია, შემდეგ მათი დაუშვათ შეიძლება იყოს რაღაც შემთხვევა, როდესაც რაღაც სტრატეგიული მიზნებისთვის ისეთი კომპანიები, რომლებიც ნერგავენ დაუშვათ მდგრად ინოვაციურ ტექნოლოგიებს და არიან ორიენტირებული ევროპულ ბაზარზე განახორციელონ ექსპორტი. ხო, შეიძლება ეს იყოს რაღაც არგუმენტი იმისთვის, რომ დაფინანსდეს კონკრეტული დაუშვათ სესხი, თუმცა ესეც უნდა იყოს გამჭვირვალე წარმოდგენილი, ხო? ანუ რაღაც სტრატეგიული მიზანი უნდა იყოს, თუ დაუშვათ კიდევ ერთხელ ვამბობ, და რა უბრალოდ მსხვილი კომპანიების კიდევ უფრო გამსხვილება, იმიტომ რომ ერთ-ერთი არგუმენტი სოფლის მეურნეობის მენეჯმენტთან როცა მისაუბრია, არის ეს, რომ ჩვენი სოფლის მეურნეობის სუსტი წერტილი არის ის, რომ
ბიზნესად ფაქტობრივად ძალიან ცოტა აკეთებს სოფლის მეურნეობაში ბიზნეს და ფულს, იმისთვის რომ მასშტაბის ეკონომიიდან გამომდინარე მომგებიანობაც მაღალი იყოს და ასე შემდეგ, ჭირდება მსხვილი ბიზნესების კიდევ უფრო მეტად გამსხვილება და რაღაცნაირად ამგზით კონკურენტული პროდუქციის მიღება. ესეც არის. მაშინ იმას უნდა დავაკვირდეთ, რამდენად ხდება და უშუალოდ გამსხვილება, ხო? ანუ რას უნდა უწყობდეს? ანუ სტიმული არის, თუ სტიმული არის ის და უშუალოდ მექანიზმი, რომელსაც ჩვენ ვთავაზობთ წარმოუგლებს არის ის, რომ თუ თქვენ ეცადეთ, ეცდებით და გამსხვილდებით, შემდგომში გექნებათ წვდომა ძალიან დიდ ფინანსურ რესურსზე. ანუ ეს უნდა იყოს სამომავლოდ მაშინ და ხედავს თუ არა აი ამ 10 წლის განმავლობაში აი ამ გამსხვილების ტენდენციას. თუ უბრალოდ ვაგრძელებთ არსებული მსხვილი კომპანიების დაფინანსებას, ანუ ეს ჩემი აზრით რა არის, რომ მოდი დავსხდეთ და დავითვალოთ აი ამ პროგრამების ეფექტიანობა. 15-მდე ესე ვთქვათ, მოქმედი პროგრამა არის მარტო განვითარების აგენტოს ბაზაზე და ყველაზე მსხვილი ეს შეღავათენი აგროკრედიტის პროგრამა. ნამდვილად ერთ-ერთი რეკომენდაცია ალბათ არის ის, რომ გაკეთდეს ამ პროგრამების შეფასება და კიდევ ერთხელ მინდა გაუსვა ხაზი იმას, რომ ICT-ის კვლევით ინსტიტუტი არის ისეთი ორგანიზაცია, რომელიც ობიექტურად აფასებს ნებისმიერი პროექტის შედეგებს და შესაბამისად ესე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იყოს ესე ვთქვათ, სწორად აღქმული ეს შეფასება, რომ ის არ არის ორიენტირებული წინასწარ არც კრიტიკაზე და არც არავის ქებაზე. მეორე საკითხი არის ის, რომ ეხლაც კი ესე ვთქვათ, თუ დავაკვირდებით პროექტებს და მათ ესე ვთქვათ დაგეგმარებას ვნახავთ, რომ ხშირად დარგში სუბსიდირება და დაფინანსება ხდება არა დარგის დაუშვათ მდგრადობის უზრუნველსაყოფად, არამედ სხვა პოლიტიკური და სოციალური მიზნების მისაღწევად. ანუ სოციალური მიზნების და გამოწვევების გადასაჭრელად არსებობს სოციალური პროგრამები. სოფლის მეურნეობის დარგში პროგრამები უნდა ისახავდეს მიზნად დარგის დარგში წარმოების, ინვესტიციის და დასაქმების ხელშეწყობას. და ყველაფერს დაერქვა სახელი, ხო? თუ სოციალურია, შეიძლება ჯანდაცვის შრომის და სოციალური დაცვის სამინისტრომ გააკეთოს. თქვენ ახსენეთ ექსპორტის დივერსიფიკაციის ნაწილს, ისე დამოუკიდებლად რომ აი ესეთმა გააკეთოს აი ამ პროგრამების, თქვათ, ეფექტიანობა გაზომოს. აი რა მონაცემები გჭირდებათ გარდა რესურსისა, ბევრი დროისა? გჭირდება მონაცემები იმის შესახებ, თუ დაუშვათ რა დაფინანსება ჩაიდო ამ პროგრამებში, ასევე როგორია თვითონ რესურსების ხელმისაწვდომობა, მაგალითად შეიძლება იყოს როგორ სასოფლო სამეურნეო მიწა, მოსახლეობა, აი ძირითადი ინდიკატორები, ასევე ანუ გააჩნია პროექტის პროგრამის ტიპიდან გამომდინარე ჩვენ შევუშავთ ხოლმე სხვადასხვა მოდელებს, რომელიც საშუალებას გვაძლევს შევაფასოთ შედეგი. ასევე როგორია დაუშვათ კერძო დაფინანსება სექტორში, დასაქმება, ანუ ესეთი ტიპის ინდიკატორები არის რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი. შეიძლება ფოკუსირდეთ მხოლოდ შედეგზე, ვთქვათ რომ კლიენტი შედა პროდუქტი, მაგალითად როგორ გაიზარდა. ამაზე ასე სამინისტრო ამბობს ხოლმე, რომ ჩვენ მიზანი საერთოდ არ არის და განვითარებულ ქვეყნებშიც სოფლის მეურნეობის წილი მშპ-ში მაღალი არც უნდა იყოს. დიახ, წილზე არ საუბრო, ფაქტ საუბარია აბსოლუტურ მნიშვნელობაზე, რეალურ მშპ-ზე, ასევე საუბარია მშპ-ის ზრდის ტემპზე. ეხლა თუ ჩვენ დავაკვირდებით რეალურ მშპ-ს ბოლო 10 წლის განმავლობაში, მაგალითად ბოლო წელი 2023 წელი იყო ძალიან კარგი, თუმცა თუ დავაკვირდებით ზრდის ტემპს, ანუ ზოგ წელს გვაქვს ნეგატიური, ზოგ წელს გვაქვს პოზიტიური, ეს რაზე მიუთითებს? იმაზე მიუთითებს, რომ ჩვენი წარმოება შეიძლება იყოს დამოკიდებული, არ ვიცი, მეზობელ ქვეყანაში რა ხდება იმაზე, როგორ ამინდი იყო ჩვენთან, ანუ არ გვაქვს ის რისკები დაზღვეული. ჩვენ მუდმივად ხარჯავთ სექტორში რაღაცა თანხას, არც ისე ცოტას, თუმცა გააჩნია რას შევადარებთ, მაგრამ აი ეს შედეგი ხან კარგი გვაქვს, ხან ცუდი გვაქვს, ხან კარგი, ხან ცუდი. ეს ნიშნავს იმას, რომ საჭიროებს ნამდვილად ეს დაფინანსებაც გადახედვას. უდაო ფაქტია ის, რომ 2010 წელთან, 2011 წელთან შედარებით ნამდვილად მრავალჯერ გაიზარდა დაფინანსება, თუმცა ეს ვერ იქნება ყოველთვის არგუმენტი იმისა, რომ ეს არის ჩვენი მთავარი შედეგი, ეს ნამდვილად არის შედეგი. თუმცა ეხლა უნდა გავწდეთ ამას და ვიფიქროთ იმაზე, როგორ შეიძლება გავაუმჯობესოთ ეს შედეგი და ის პროგრამები, რაც ჩვენ გვაქვს. კი ბატონო, როგორ შეიძლება უფრო მიზნობრივი გახდეს ეს პროგრამები, რომ შევაჯამოთ ერთგვარად და უნდა იყოს თუ არა მთავარი აქცენტი და ფოკუსი, ვაწარმოოთ და მივიღოთ ისეთი პროდუქცია, რომელიც კონკურენტულიც იქნება ევროკავშირის ბაზარზე და ამ ბაზრებსაც სჭირდება, იმიტომ რომ აგროსასურსათო მიმართულებით მაინც
ძირითადად მალფუჭებადი პროდუქცია, რაც გვაქვს სოფლის მეურნეობაში არის რუსეთში, რასაც ყვიდით და ნუ თავი საექსპორტი ერთ-ერთი ღვინო, ესეც დიდი წილი მოდის რუსეთში. აი რაიმე ახალი პროგრამა ან არსებული უნდა მოდიფიცირდეს თუ არა ისე, რომ აი ფოკუსი უფრო იყოს ასე ვთქვათ გასწორებული და მიზნობრივი. ზოგადად გამართლებულად არ არის მიჩნეული ესეთი ტიპის პროგრამები, რომლებიც კონკრეტულად ეუბნებიან ფერმერს, რომ აწარმო ეს ან ის. ეს გადაწყვეტილება ჩვენ არ ვართ გეგმიური ეკონომიკის პირობებში, როდესაც დაუშვათ ხდებოდა დაგეგმა იმისა, ვინ რა უნდა აწარმოოს, თუნდაც დაახლოებით. ამ გადაწყვეტილების მიღება ინფორმაციის საფუძველზე უნდა შეიძლება თვითონ ფერმერს. ეხლა მეორე საკითხი არის ის, აქვს თუ არა მას ინფორმაცია იმ შესახებ, რისი წარმოებასაც შეიძლება. ეხლა ჩვენ გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი კრედიტია ის მოხავს მაგალითად. ხო, ან თუნდაც აი ჩვენ არ გვაქვს მაგალითად ნიადაგის რუკა. გვაქვს ძალიან ესე ვთქვათ მოძველებული საბჭოთა კავშირიდან. ვიცით რომ ძალიან მრავალფეროვანია ნიადაგი, ძალიან მრავალფეროვანი კლიმატური პირობები გვაქვს, მაგრამ ეს ყველაფერი იცვლება დროთა განმავლობაში. არის კლიმატის ცვლილება. აუცილებელია რომ ინფორმაციაზე მიუწვდებოდეს ფერმერს ხელი. ასევე ინფორმაციის ნაწილში მნიშვნელოვანია ექსტენსიის სერვისების განვითარება. არის ეს ექსტენსიის სერვისები რეგიონებში, თუმცა ძალიან შეზღუდული რესურსით. ძალიან მნიშვნელოვანია მაგალითად ირიგაცია. ყველა ვიცით რომ ეს ძალიან დიდ თანხებს უკავშირდება, მაგრამ ეს გაცილებით უფრო ეფექტურია და ამით შეიძლება გაცილებით მეტმა სხვადასხვა კულტურის მომყვანმა ფერმერმა ისარგებლოს, ვიდრე როდესაც ჩვენ კონკრეტულად ფოკუსირდებით კენკრაზე. და შემდეგ აღმოვაჩენთ, რომ თურმე კენკრა არ არის ჩვენთვის ტრადიციული კულტურა, მის ტრანსპორტირებას სჭირდება დაუშვათ თანხები, შენახვა სჭირდება თანხები. ანუ იმის ნაცვლად, რომ რაღაც კონკრეტულ კულტურებს ტესტავდეთ და შემდგომში ეს იწვევდეს იმას, რომ ფერმერის უკმაყოფილებას, როდესაც მას მოხავს კულტურა, მე ვერ ყიდის, ანუ ვიღებთ ესეთ სურათს და მე პასუხისმგებლობა ამაზე ეკისრება ისევ სახელმწიფოს. ეს სახელმწიფოსთვისაც არ უნდა იყოს ესე ვთქვათ სასურველი, ამიტომ მნიშვნელოვანია რომ სახელმწიფომ სხვა საკითხებზე იმუშაოს, ისეთზე როგორიც არის განათლება, არის სისტემური გამოწვევები, ხო? ირიგაცია დაუშვათ, ესეც შეიძლება იყოს. ასევე მნიშვნელოვანია თუნდაც მიწის კონსოლიდაცია, რეგისტრაცია, კოოპერაცია, ისეთი საკითხები, რომელიც არის უფრო სისტემური და ფუნდამენტური. და ესე ვთქვათ, ხელშეუწყობს მთლიანად დარგს. კი ბატონო, რა გჭირდება განვითარებისთვის ყველაზე მეტად? სოფლის მეურნეობას გავიგეთ, თუმცა ამას მაინც ისე უყურებს მთავრობა, რომ ეს არის რაღაცა ისეთი, ბევრი ადამიანი ცხოვრობს სოფლად და ცოტა ყველას უნდა დაეხმარო, თუმცა თავარია გეთახმებით ეფექტიანად დაეხარჯოს ჩვენი ფული. ქვეყანას რა სჭირდება განვითარებისთვის? მნიშვნელოვანია ძალიან, რომ აი თქვენ ახსენეთ სოფლად მცხოვრები მოსახლეობა და ის, რომ დღეს ჩვენ გვაქვს ისეთი სიტუაცია, როდესაც უმეტესობა ამ მოსახლეობის ჩართულია უბრალოდ ასეთ სოფლის მეურნეობაში, იმიტომ რომ მას სხვა დასაქმების ალტერნატივა არ აქვს. მნიშვნელოვანია სოფლად დასაქმების დივერსიფიკაცია, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია განათლება, რომელიც არის საფუძველი ნებისმიერ სექტორში განვითარებისთვის, თუმცა ამისთვის თვითონ მთავრობასაც და კონდეს რა თქმა უნდა სურვილი რომ მოსახლეობა იყოს განათლებული და განათლებულ მოსახლეობას და შემდგომში კომუნიკაციას უფრო რთულია, იმიტომ რომ უფრო მეტ ეს ნიშნავს უფრო მეტ ანგარიშვალდებულებას, უფრო მეტ თავისუფლებას და ეს შეიძლება ეს ვთქვათ ნებისმიერი პოლიტიკური პარტიისთვის იყოს გამოწვევა. და რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია ესე ვთქვათ ევროპის კესვლა და იმ ღირებულებების მნიშვნელოვანია რომ ვიყოთ ესე ვთქვათ იმ ღირებულებების თუ ანუ როგორ ვთქვა ერთგული რომლებიც ნამდვილად ჩვენი მოსახლეობის უმეტესობის იმედია წელსაც ერთი ნაბიჯით წინ წამოდგა. წერტილი რას უნდა დაესვას ჩემი ბოლო კითხვა და უნდა დავასრულოთ. წერტილი უნდა დაესვას ერთხელ აღნიშნე უკვე სოფლის მეურნეობის სექტორში პოლიტიკური და სოციალური მიზნების მისაღწევად სუბსიდიების გაცემა. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო აქცენტებისთვის. წერტილი დღეს ამით დასრულებულია. ჩვენს კითხვებს აისეთის კვლევითი ინსტიტუტის წამყვანი ეკონომისტი სალომე გელაშვილი პასუხობდა. მე ხვალ მდგემ შეგვიწერეთ.